გამარჯობათ. საქართველოს პრეზიდენტად დასმულმა დააჯილდოვა ჭავლის წინ მდგარი ქალი ევროპის დროშით ხელში. დააჯილდოვა ის საქართველოს ღირსების მედლით და ამით გამოხატა თითქოს თავისი პატივისცემა ევროპული ღირებულებებისა. ქალბატონო პრეზიდენტო, გეუბნებით გულახდილად და მართლა მაინტერესებს, იცით, აი მართლა ინტერესში ვარ, იმიტომ რომ იქნებ მეშლება. შეიძლება ადამიანურია შეცდომები. როდესაც თქვენ უყურებთ, რომ საქართველოში მონობა არის შრომის უფლებებთან მიმართებაში, როგორ ფიქრობთ, რატო დუმხართ თქვენ და რატო არ არის თქვენი პოზიციები ასე საჯარო? რატო არ ჯილდოვებთ იმ ადამიანებს, ვინც იბრძვის ამ მონობის წინააღმდეგ? რატო არ ახალისებთ ბრძოლას მონობის წინააღმდეგ? რატომ არ აქვს ამის სურვილი? თქვენ თვითონ რატომ არ იბრძვით ხმალ ამოღებული? შეგიძლიათ მითხრათ, რომ აი ესეთი დამოკიდებულება მოქალაქეების მიმართ შრომით ხელშეკრულებებს გულისხმობ, არ ქონას თავისუფალი დროის მაგალითად, რომ აკრძალულია, რომ აკრძალულია საერთოდ შვებულებაში გავიდნენ ადამიანები, ან თუ მოითხოვეს საკუთარი საშვებულებო დრო შეიძლება სამსახურიდანაც გააგდონ, ისე რომ გააგდებენ მოქალაქეებს როგორც უნდათ, რომ მათ არაფერი არ იცავს? თქვენ პოზიციები რატომღაც არათუ ნათელია ამ ყველაფერთან დაკავშირებით. ესეთი პოზიციები თქვენ საერთოდ არ გაგაჩნიათ. ახლა მე მინდა გკითხოთ, აი იმ ქვეყნიდან, რომელი ქვეყნის მოქალაქეს თქვენ ახახ, აი ვთქვათ საფრანგეთში, რა მოხდებოდა, რომ ნებისმიერ დამსაქმებელს ის ეკადრა, რასაც კადრულობს საქართველოში ეგრეთ წოდებული დამსაქმებლები? თუ გნებავთ სახელმწიფო დონეზე, თუ გნებავთ, მარტივად დავიღოთ ეს, რომ არსებობს საფრანგეთში დასაქმების სახელმწიფო სამსახური, რომელიც ვალდებულია მოქალაქეს შეუქმნას ყველა პირობები განათლების მიცემიდან დაწყებული მის კარიერულ ზრდამდე, სოციალურ დაცვამდე და ყველა. არ გიფიქრიათ იმაზე, რომ საქართველოშიც უკეთესი იქნებოდა, თუ ესეთი რამე იარსებებდა, რომ მოქალაქეთა შრომითი უფლებები დაცულიყო, რომ ეარსება სახელმწიფო პოლიტიკას მოქალაქის კეთილდღეობისთვის, მოქალაქის დოულათისთვის, რო ამ ყველაფერს ქონოდა სისტემური ხასიათი? რა გააკეთეთ თქვენ ყველაფერი ამისთვის თქვენი საპრეზიდენტო ვადის განმავლობაში, გარდა იმისა, რომ ავეჯი იყიდეთ, ფრანგული შეიტანეთ თქვენ სასახლეში, წამოწოლილი ხართ იქ, მართავთ პოეზიის საღამოებს, ათასი სულელის ჩადიხართ, ნახატებით მოგდომებიათ ახლა ხელოვნების დონის და რაღაცა. მე გეკითხები, ეს ბუნებრივი შეკითხვა არის. როდესაც დამდგარ ხარ მაგ და იძახი, რომ ევროპული ღირებულებების მხარდამჭერი ხარ და გამოხატავ შენს პოზიციებს აი ესე ვიღაცისთვის მედლის მიცემით ევროპის დროშა რო ეკავა ხელში, შემთხვევით მაგ ტარი დროშის უკანალში არ აღმოჩნდეს შენსაში აი ესეთი ფსევდო თამაშების გულისთვის, იმიტომ იყო დრო, როდესაც შენ დამოუკიდებლობის მომპოვებელ პრეზიდენტს ზვიად გამსახურდიას კავკასიის სადამ ჰუსეინს უძახოდი და დიქტატორს უძახოდი და მაშინ შენ დროშაზე ევროპის ვარსკვლავები კი არ იყო, შენ დროშაზე მაშინ წითელი საბჭოთა კავშირის ნამგალი დაურო ეხატა და ამის დავიწყება წარმოუდგენელია. და ახლა ვინც წაგახალისა შენ და მოგიყვანა პრეზიდენტად, პრეზიდენტად საკუთარი ენის არ მწოდნე კალი, გამოდიხარ და თითქოს ევროპული ინტერესი იცავ. შენში არაფერი ევროპული არ არის, გარდა იმისა, რომ რაღაცა ევროპის ტერიტორიაზე იცხოვრე, გაჩნდი, ბუნებრივი მოვლენაა და არც გიბრძოლია იმ სტატუსისთვის, რასაც რისთვისაც ბევრი ქართველი ომობს ქვეყნიდან გამოგდებული, რომ თავი დაიმკვიდროს ევროპაში. აი ესაა რეალობა. ეს თვალთმაქცობა თქვენი იმდენად თვალსაჩინოა, იმდენად გულსატკენია, რომ აქ როცა მეუბნებიან მე თქვენი პრეზიდენტი საფრანგეთის მოქალაქეა, მე ვეუბნები ესეთ რაღაცას, როგორია თქვენი პრეზიდენტი
მე ვეუბნები ესეთ რაღაცას, რომ თქვენ ორმაგ სტანდარტებზე თამაშობთ. და თუ მოეწონებოდათ ისეთი პრეზიდენტი საფრანგეთში, როგორითაც მე როგორი ენითაც მე ვლაპარაკობ. მე გაცილებით უკეთესად ვლაპარაკობ ფრანგულად, ვიდრე თქვენ ლაპარაკობთ ქართულად. ძალიან გულიმწყვება, რომ თქვენ ამდენს გითმენენ. და თქვენ ისწავლეთ ძალიან ცუდი თამაში იმ ადამიანებთან, ვინც უახლოეს წარსულში ხალხს უკანალში ჯოხი თაუპატიურებ. თქვენ ვინ ახართ ახლა? რომელ დიქტატორს შეადარებთ თავს? ივანიშვილისგან რო გაიმიჯნე და გადი და ახლა რო ოლიგარქს უძახი კარტოფილებში და ხალხში რომ მოგიყვანა და დაგარჭო, მაშინ შენ რა გამოდიხარ? ოლიგარქის საზარდულიდან გამოსულო ადამიანი, რომელი ღირებულებებით ცხოვრობ, განცხადებების გაკეთება შენც იმნაირს ხდის, როგორ განცხადებებსაც გააკეთებ? არსებობს ორი საშუალება იმისთვის, ადამიანებმა დაინახოს ჭეშმარიტის სახე. ეს არის წარსული ადამიანის და ესა ყოფადი. ეს ორი ფაქტორი განსაზღვრავს პიროვნების რეალურ გაჩერების წერტილს ბოლოში. თქვენი ცნობილია რა იყავით და ამ წუთას რა ხართ. გმადლობთ. დიდი მადლობა ყველას, ვინც სწორ ანალიზებს გამოიტანს ამასთან დაკავშირებით. 2024 წელს დასრულდება თქვენი საპრეზიდენტო კანდიდატურა და ისე გააკეთებთ ალბათ ბოლოს საქართველოში წვერ ჩამოყვათ. სხვა ქვეყანაში იცხოვრეთ. კი, იცხოვრეთ. სხვა ქვეყანაში შეიძლება ბევრიც გააკეთოთ. მადლობა.